გამარჯობა თეკვას ბიბლიოთეკას გეპრუნდებათ ახალი სტუმრით. დღეს ჩვენი სტუმარი იქნება ქართული ენისა და ლიტერატურის მასწავლებელი კეთევან ლილუაშვილი. მოდი ვნახოთ რა წიგნს გვაჩვენს ის. მარგარეტ მიჩელი ამერიკელი მწერალი, ყველაზე უკვე ცნობილი როგორც რომანი ბესტსელერის „ქალწარმონის“ ავტორი. ამ რომანისთვის 1937 წელს დაჯილდოებულია პულიცერის პრემიით. მოგეშავმებით ყველას. დღეს ვისაუბრებ ჩემს საყვარელ წიგნზე. სიმართლე გითხრათ, ძალიან გამიჭირდა არჩევა იმდენი საყვარელი წიგნია, რომ ერთი გამოარჩიო წარმოუდგენლად რთული საქმეა, მაგრამ მაინც შევაჩერე ჩემი არჩევანი ერთმართლაც არაჩვეულებრივ წიგნზე. ეს არის ამერიკელი მწერლის მარგარეტ მიჩელის „ქალწარმონი“. რატომ ეს წიგნი გამოვიდა 1936 წელს და გამოსვლის დღიდანვე გახდა ბესტსელერი? ითარგმნა 27 ენაზე. წარმოუდგენელი წარმატება ჰქონდა. ასეთი სიამოვნება არც ერთი წიგნის საკითხისას არ მიმედია პირადად მან. მოქმედება ვითარდება ამერიკის შეერთებულ შტატებში სამოქალაქო ომის დროს. ეს არის 1861-64 წლები. ცხოვრება, რომელსაც ხალხი შეჩვეული, წყნარი, მშვიდი, უდარდელი, ეს ცხოვრება წავიდა. დაინგრა, ქარმა წაიღო. ავტორმა მარგარეტ მიჩელმა ეს სათაური აიღო ერნესტ დოუსონის ერთ-ერთი ცნობილი ლექსის სათაურიდან. ქარმა წაიღო ყველაფერი, ანუ რასაც ქმნიდნენ წლების განმავლობაში. არაჩვეულებრივი მთავარი პერსონაჟები ყავს რომანს: სკარლეტ ოჰარა და სასიყვარულო სამკუთხედი. სკარლეტ ოჰარა თვითონ ამბობენ, რომ თვითონ მწერლის პროტოტიპი იყო. ძალიან ბევრი პრობლემა შეხვდა ცხოვრებაში მარგარეტ მიჩელს. თავიდან იყო ისიც ქარაფშუტა, თავქარიანი, დაუკვირვებელი და ზუსტად ეს ეტაპები გაიარა ცხოვრებაში მისმა სკარლეტმა. ძალიან გაუჭირდა მას ახალ ცხოვრებაზე გადასვლა. ოჯახში აღარავინ დარჩა ისეთი, ვისაც გუას შეეკითხებოდა. ყველა მასზე დარჩა დამოკიდებული, ოჯახის რჩენა ადრე დაჭირდა. გახდა ნგრევის ომის მოწმე, როგორ გაიძარცვა მისი ოჯახი, გაღარიბდა ერთ დროს უმდიდრესი ოჯახი და როგორც ფერმერს მიწაზე მოუხდა მუშაობა თავის ოჯახის წევრებთან ერთად, რომ თავი გადაერჩი. ეს ადვილი არ იყო ისეთი განებივრებული გოგოსგან, როგორიც სკარლეტი იყო, მაგრამ მაინც გააკეთა. ერთ-ერთი შტამბეშტავი ეპიზოდი არის ნაწარმოებში, როდესაც აი ამ სამხრეთის ცის ფონზე დგას სკარლეტი, მიწა აქვს ესე ჩაბგუჯული ხელში, თავისი ქვეყნის მიწა, და ამბობს, რომ მოიტყუება, მოიპარავს, თუ საჭიროა მოკლავს კიდევაც, ოღონდ პირობასდებს, რომ მისი ოჯახი მშიერი აღარასოდეს იქნება. სკარლეტი ძალიან ძლიერი, ევქარ შეშურდება მისი სიძლიერის. თელ ნაწარმოებს თელი მოქმედების მანძილზე ლეიტმოტივად გაზდებს თავისი მიწის სიყვარული, რომელიც მამა მასწავლა. მიწა, რომელიც ლისგანაც ის იღებს ენერგიას, დადებითად იმუხტება. ოპტიმისტია გამოუსწორებელი, ყოველ გამოუვალ სიტუაციაში. მეორე დღის იმედი აქვს, სულ ხვალ უკეთესი იქნება, ხვალ მე ყველაფერი კარგად მექნება. აი ღმერთმა ყველას ხვალინდელი დღის იმედი ნუ მოგიშალოთ და კიდევ ერთი, რომ მიწა არის მარჩენა. არასოდეს ფესვები არ უნდა მოიშალოს ადამიანმა. ეს ის ადგილია, სადაც ყველაფერი მარტივად შეიძლება მოაგვაროს ადამიანმა. ეს მამისგან ისწავლა მან. და მართლაც, როდესაც ყოველ რაღაცა უჭირს, ბრუნდება ტარაში, ტარაქვია მის მამულს, სადაც ის იღდგენს ენერგიას და თავიდან იწყებს ცხოვრება.